Ուգեսալ մույթ մեկոբրեբո, դրես մեմ ինդա գիտխրատ խութիրամ, հած գոլազը ձալիան միզիդավս ամերիկաշից խորոբիս խովել դղի որոբաշի, դա մանամսանով կադավոլ տամտեմազիք, թխողոտ կամույցրու չեմ իարխի ջերթույի Սակմավոտ սա ինտերեսո կարեմուս։ Իմի սատուսրոմ իպողոտ կարտուլի ամերիկիս վեիսբուկ չկուպի, սա ճերուարով վեիսբուկս է ձեպնիս աբգիլաս, չավ ձերոտ, կարտուլի ամերիկա, մով ձեպնոտ, շիրշեն թխովաշիպ իրվելիվ է մո Դա այակ իկնևա իզգիլակ էր ումելի ծաշուալ է բասմոգցեմտրով շեմ ու գույերտետ կարտուլի ամերիկս վեիսբուկ չգուպս է, դա շեմ դեկուկ է այս զիարոտ իմ խոյլա ինպորմացիաս հատացակուա զիարտ։ Մաշ ասե դավույց գոտ, իրուել Երդմանետիս միմար դխիմիլիս գազիարեպա, թավիդան սակմա ուտ ուչվողուլուվ գանսակութրևից ակարտովոլնան չամոսուլի ադամիան էպիստույս չվեն միվե չվիետրով ռոդեսաց կուճաշիվ սերինում դավդիվարդ խոլա ադամիան իրաղաց գերծ չավուլի տա ուծիլ է բլատ խշիրշ են տխովաշի մի իղև դղիմիլս դա ասվոտքա չորի դեն պոզիտիվ ուր դամոգի դեպուլ է բաս հած պրինցիվշի էրդի շեխետու չէիլ է բա ույն մեզ տույս կանցակ ուտրելով Պիրադա չեմ թույս սուրպրիզի իղո, սասիամնը սուրպրիզի իղո, արիս ուպասո կամագրիլեբելի սասմելեբիս դամատեպա գանսակոտրեպիս ստրապի կոյբիս ոբի եկտեպս է, մախսոս ռոդեսաց պիրոլատ Նիյորկի շտաչի մողթի, չեմս ուկ է իկավոր մեկով բարդայանտատ, ռոմելից չեմս զգացիլ է պիտի դիխանից խորով դա մետնակլ է բատուպրով գարգոյուլի իղով ամսակի տխեպշի, մախսոս ռոդեսաց չու են մենի ուդան ավիրջի էտ սասրուվելի սակոյբի, ադգա միույիտա իմ ապարատան սատաց ծոնեմիս չամոսմա շեիցլեպո դա այվսո դա դաջդա իսում հագիտաստան կաղգծելա իմիս տալևա ձալիան էլիմենտալ ուրավամարամ չեմ թյս սակմով դուչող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  թիտքմիս խոյալա ստրապի կոյբիս ոբիեկտ էպշիտ կեն շեգիցլիատ դայիմատոտ գամագրել է բել սասմելի իմդեն իր ամդենից գինդատ։ Մես ամե էրդերթի խոյալազ եմ նիշնուլովանի ռամ արիս իապի մանքանիս կակիրավեպա վիզիտի գինատ ախլո մանձիլզ է դու շոր մանձիլզ է, իմ շենտ խոշտու մանքան արկատ անք, այդ մանքանը դար աղացը միզեզ էպիս գամ ու արգինացակ ուտարի մանքանիս գամ ուղեն է բա, դգեպա սակիտխի ռոմ իքիրահոտ մանքանա, մագալիտատ Ֆլորիդի շտաչի մանքանիս քիրահոբա դղի ուրատ շեիցլեպա դայիցկոս 20-25 դոլարի դան, հած ամերիկի սկալովազ է սակմավոտ իապիա, դա ամպասատ սակմավոտ նորմալուր մանքանաս հայիղեպտ, իկիրավեպտ, արիքնեպ այս սաշինելի, արիքնեպ այս սմարտի սատաս չաճուջ գորլեպի իկնեպի, դա վերապերս որգաք էթե դա սիամունելու
ასევე ჩემთვის მნიშვნელოვანი რაც შემამჩნია, როდესაც მძიმე სამუშაო პერიოდის შემდეგ ადამიანი გადაწყვეტს დასასვენებლად წასვლას, რა თქმა უნდა ამერიკაში საკმაოდ ბევრი კაი ადგილებია, სადაც შეგიძლია წახვიდეთ და დაისვენოთ. არის გასაქირავებელი სახლები, რომელიც მეპატრონების მიერ არის შექმნილი მხოლოდ გასაქირავებლად, თვითონ იქ არ ცხოვრობენ და ეს არის გარკვეული ბიზნესი. ეს სახლები არის ძალიან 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 კეთილმოწყობილი, მორგებული არის დამქირავებელზე, თითქმის ყველა კომფორტი არის შექმნილი და ფასების მიხედვით რა თქმა უნდა აირჩევთ იმ სახლებს, თუმცა არ არის აუცილებელი იყოთ დიდი შემოსავლის პატრონ, რათა საკმაოდ ლამაზი, ხუდრო, კეთილმოწყობილი და კარგი სახლი იქირაოთ სადმე ისეთ ადგილას, სადაც თქვენ ქსიამონეთ. ეს იქნება მთაში, ეს იქნება ბარში, ეს იქნება ჩრდილოეთ ამერიკაში, სამხრეთ ამერიკაში არ აქვს მნიშვნელობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რადგან სულიერათაც და ფიზიკურათაც ადამიანი ახერხებს იმ გარემოში დასვენებას, სადაც ყველანაირი კომფორტი არის შექმნილი. მეხუთე რამ, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, ყოველდღიურობაში ალბათ ამ უპირატესობას ვერ გავითვალისწინებთ, თუმცა მინდოდა რომ ამ სიაში შემეყვანა, ეს არის იაფი, სესხი, ანუ იპოთეკა, სახლის ყიდვა. იმისათვის რომ მაგალითად ახალგაზრდა წყვილმა ან არც თუ ისე ახალგაზრდა წყვილმა პირველი სახლი შეიძინოს, განსაკუთრებით ეს მნიშვნელოვანი არის ემიგრანტებისთვის, რომლებიც აქ ჩამოდიან ამერიკაში და ამერიკული ოცნების ასრულებას ცდილობენ. ერთ-ერთი ამ ამერიკული ოცნების ასრულების ნაწილი არის უძრავი ქონების ყიდვა, პირველი სახლის ყიდვა, სადაც შეძლებენ ოჯახით ცხოვრებას. იმისათვის რომ თქვენ შეძლოთ პირველი სახლის ყიდვა, აუცილებელი არ არის რომ დიდი თანხა გქონდეთ. ამისათვის მნიშვნელოვანია გქონდეთ ნორმალური სტაბილური სამსახური, ნორმალური შემოსავლით და სახლის ღირებულების მინიმუმ 2.5 ან 3% თანამონაწილეობის თანხა. ამის შემდეგ შეგიძლიათ ნებისმიერ ნორმალურ ბანკში მიბრძანდეთ და 4% და 5.5%-ის ფარგლებში წლიურად შეგიძლიათ გამოიტანოთ სახლისთვის ასრულელი თანხა და შეიძინოთ ბინა ან სახლი, რაც ძალიან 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 მნიშვნელოვანი, ძალიან სასარგებლოა იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდათ რომ საკუთარი სახლი ქონდეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში. ასე დღეისთვის სულ ეს იყო და მომავალში ხოდა გაგებრძანდებოდეთ.